ვარ ლაშჭიმისამიგანა და ლაშამისტი და დღეს იწყება ახალი ეპიზოდები კარ პარკინგზე ამჯერად. ხო და დავიწყოთ. ნაკლედ ძალიან დიდი ხანია მარტო ვცხოვრობ ჩემს სახლში. ჩემს მაგ მერსედესთან ერთად და აი ამ უბანში რა. ხო და არაფერი არ ხდება დიდი, აქ სახლი მაქვს და ვათვალიერებინებთ გარემოაც ამ სახლს. ეს წვიდი დავათვალიერებინებთ, აქეთ გვაქვს კუხნა, აქეთ დიდი არაფერი საბაზონო გაღეყოდა. ტუალეტი, აქეთ კი ტელევიზორი მისაღები ამბები, იქით კი კიდე რაღაცა გვაქვს, აქეთ მეორე სართული გვაქვს. აი აქვე დინებია, ხო, ეს არის ჩვენი სახლი, მოკლედ. დიდი არაფერი არ ხდება. ხო და მივდივართ ახლა ჩვენ სადმე რა, უბრალოდ 14 წუთში უნდა გავიარო ახლავე. და რა ვიცი, რამე შევიძინე რა, სწამლები მინდა შევიძინო, თორე ცუდად ხო რა ბოლო დღეებში. ხო რა, ეს. წამოვიდეთ ახლა. ასე უნდა დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი, რომ გამოვიდეს უფრო მეტი ვიდეო. და თუ არ დალაიქებთ, არ გამოიწერეთ, ახსოვთ, ესე არ გამოვა რა ბევრი ვიდეო. შენი ეგრევე დავარტყი ბიჭო, კაი და არა უშოსავალ ახლა რა, ეგეთ პატარა პრეტენზიებზე არ ვარ. შენ გორთ ასე გადავხო ახლა აქეთკენ წავალ. მოდი სამონტო ეგეთ მხარეს არის რა. დიდი ხანი არ ვცხოვრობ, მაგრამ კარგად მაინც არ მახსოვს ახლა რა, ცოტა მეხსიერების პრობლემები. ესე იგი სპორტზე რა წამოდიან, ეგ ესე იგი მოგიწევს მაგრამ მეგონი აქეთ არის. რა ვიცი, ზუსტად არა, აქეთ არ არის, ნუ GPS-ზე უნდა ვნახოთ რა ის არ ვიცი. რა, სწორედ მივიდიოდი, მაგრამ აი რა შესაძლოა ეგ არის ჩვენი ისე კი სწორად ვიდეო. სწორად მახსოვს, მაგრამ მაინც ახლა რა ყველა მაგას იყენებს და მოდი ჩვენც გამოვიყენოთ, მაგრამ მაინც გზა არ ვიცით ახლა ნორმალურად ჩვენ. რა ზუსტად რაც არ მახსოვს, მაგრამ ვიცოდი რომ აქეთკენ რა. ბიჭო, ძალიან სწრაფად მიდიო, ვინმე რომ გავიტანო. და ძალიან ცუდი ტონოზები გვაქვს, მაგასაც დავამატებ. და ახალი მანქანის ყიდნაც მინდა რა და ამ ქალაქიდან ვაფშე გადასვლაც მინდა. სად არის ბიჭო რა ეგეთი არ ხდება ამ ქალაქში. ბიჭო, ეს როგორ უნდა დავეწევი, ასე თქვენ დალაიქეთ მანამდე ვიდეო, მოდით მებო და გამოიწერეთ არხი რა. ნახოთ აბა იმ Brawl Stars-ის ვიდეოსაც თუ რამდენი ლაიქი ექნება, რა ხო იცით როგორია 100 ნახვაზე მეტი იყოს რომ ვიდეო გამოვიდეს და ამ ვიდეოზეც ისევე პირობები გვაქვს 100 ნახვაზე მეტი, მინიმუმ 5 ლაიქი, 5 კომენტარი და ეგ არის რა. მოვიდით ჩვენ სამონტყოში და ცოტა ვიყიდით წამლებს და რამდენი ხალხი არის ამ ჭოხლა მოვიდა. აი ესე დავაპარკინგე ახლა ეს მანქანა. იარო. ჯერ აქ არ დავაპარკინგებ, იქითკენ არის ხო მეგონი შესასვლელი. კი, იქიდან არის. მეშოს გავაქორო. ტრიალდები. მექანიკის რაც მინდა ეს ავტომატიკა კაი აღარა. მეკანიკაც მაგარი ყველაზე ხარ ასე რომ. და მანქანის გამოსვლასაც აუცილებლად მოვახერხებთ. არ წავა სად ეს მანქანაც. ახლა აქვე მოვაყენე მოდი. ძალიან სწრაფი მანქანა რა, როდესაც შევაჭერ იმან მიფრინავს ყველაზე. ხო და ეს შევიძეთ ახლა სამოტყოფი და ვიყიდოთ წამლები. ხო და აუცილებლად გავაგრძელებ ამ ეპიზოდებს, რა თქმა უნდა, თუ ბევრ ლაიქებს მოგოდავთ, გავაგრძელებ რა. ავარჩი ახლა აქედან აი ამას ამასაც და აქედან ციცაც ვიყოლებ რა. აბა ეტყვი აბა თუ მომციმენ. უკაცრავად, ვინმე არ არის ბიჭო. ესე წავედი რა ერთი. მოვიპარე მე დატყდი. ვინ არასდროს არ გაიმეორეთ, მაგრამ ახლა ჩემი ეს ისე რა აზე. ესე უყურეთ რა მაგარი აი ხო მაგარი. აი ესე მოხვალთ დაждდებით მანქანაში. შემდგომ ესე არ გაკეთებთ, წახვალთ აქეთკენ და დაგაზავთ რა აქეთკენ. კინაღამი რო გავიტანე. არ არის ბიჭო, შუა ტრასის დამდგარავი. ხალხი ბიჭო ძალიან ბევრია. ხო, წერილიც უკან სახლისგან ამჟამად ვიცი რა. იგი დებილიც არ ვარ ახლა. სახლის გზა არ ვიცოდი. და ახლა მოვხვდით სახლში, ვიცი. დავლე მომწამლებს, იქ წავიკითხო და ეს იქნება რა, ეს იქნება სტარტი პირველი დღე ჩვენი ამ ცხოვრების. მგონი სწორად მე არ მივდივარ, მაგრამ აი ნუ ხო ეს ცოტა პატარა ვიდეო გამოგვივიდა, მაგრამ არა უშავს რა, მაგრამ მეორე ეპიზოდი უკვე ჭვილი გამოგვივა. აუჩ. მანქანა დავშალე ახლა რაღაც მინდა ეს მანქანა. აქ სადაც ასახვევი უნდა იყოს. სადაც აუხვევთ. აი აგერ ასახვევიც. ო ახლა მეტი ამით არასდროს მოვდიოდი რა. მოდი ბიზნესად ჩავასხო ვიცი. ეს ხო სამსახურში დავდივარ კიდე. პოლიციაში. ხო რა მაგას კიდე ნელ-ნელა დღეს არ მივდივარ ახლა დღეს შეგულება მაქვს ცოტა დაღებული. ხო და უცვლილებად მაგ საკითხსაც მოვაღვარებ რა. სადღაც მეყოფა ეს 52 დოლარის ბენზინი გაძევდა ბიჭო ბენზინი. 22 დოლარი ბენზინში უჩი მიგაი. არ ჩავასხო. აი აგიტომ არ დავდივარ აი გარეთ. არცაც. აგიტომ არ ყიდულობ მუშტაკს თორე ფული მაქვს. კიდე რა ფული არა მაქვს? აი ფულის მეტი რა მაქვს ბიჭო. ფლაქს თუ მარჯვნივ შესახვევი არ არის სადაც ხარ მეცნობ ეს მეგონი რასაც მოვდივარ. სახლი დავკარგე. აი სირცხვილას UGPS-ით კი არ დავარტყი, მე პრავო ვინ მომცა რა არ არის რა სადაც მივდივარ. აუ ჩემი სახლი სად არის და მე სად მივალ ვაფშე უკან. აი აქედან გამოვიდი და წრეს ვაკეთებ და უკან მივდივარ. მე თუ ჩემ მე რა ვიდა, აი მაგიტო არ მაგიტო არ მიყვარს მსხოლობა. ბიჭო დავარტყი მანქანას. მეც რა დებილი ვარ ბიჭო. მანქანა მივარტყი. გავგიჟდი რა. ეხ არც ისე პატარა ვიდეო ვიდება. რა დღეს არაფერი არ გვიქნია. ზუსტად გაგაცანით რომ ახალ სერიალს ვიწყებთ, რომელსაც ქვია პროსტა რა ცხოვრებას ვიღებთ რა. ჩვეულებრივი ცხოვრება. ამათ რომ დაელოდო ახლა წითელი მაგისიც. მიგაზე რა. ხო თქვი არასდროს მიდიოდი მეთქი. რა ვთქვი რომ დებილი ხო არ ვარ მეთქი, დებილი. აი, რაც უნდა მე მიხანი. ვითამაშებ თუ მე დავიმახსოვრე. აი, ადრე მოუტრიალდი რა, ხო იცი, ადრე მოუტრიალდი ამ ვიდეოს. ნუ გაშინდა ბიჭო, ყველა მძღოლსაც ეშლება და გამოცდილ მძღოლებსაც ეშლებათ, ხო? აი ეს სახლები, სანამ გამოჩნდა ისე არ შევხვდი. ამ ბას კიდე რა ქვია, რა ვიცი, დაწინთნე რა ქვია, რა ვიცი. აი ბი, აუ ჩემი კაი, ამას რა გააკეთე, ბიჭო, ამას რა გააკეთე. მე ვიცი გაკეთებ და გამაკეთებ. აუ ჩემი კაი ნიკოლაი ბიჭოს. ხო და აი ისა ბოსაკაჩვის ვიდეოსაც უეჭველი 100 ლაიქი, ის 100 ნახვა, 100 ლაიქი რაღა იყო. 100 ნახვა, ხო და აი მასაც უცებ გავაკეთებ, ამასაც შევიყვან. ხო და ამ ვიდეოსაც უეჭველი 100 ნახვა მოუგოდეთ, მინიმუმ 5 ლაიქი ასევე და კიდე რა ვიცი, ამ ვიდეოს შევაყენებ ვაფშე, სულ ყველაფერს აქ ხო რა. ხო და მოკლედ. ბიჭო. ხო და რა ვიცი, დალაიქით უჭველი ვიდეო, გამოიწერეთ არხი. მათ არ უნდა ჩემს სახლში ავიცო სტორიები ყოველია და რა ვიცი, რა წიგნსაც წავიკითხავ, წამლებსაც წამლებ, ბაზანი ქიჩამჩა და აუცილებლად ამ ვიდეოსაც 100 ნახვა, იმ ვიდეოსაც 100 ნახვა, ერთად დაიდება, ანუ ის უფრო მალე დაიდება ვიდრე ეს. ხო და უეჭველი მინიმუმ 5 ლაიქი, იმასაც 5 ლაიქი და მინიმუმ 5 კომენტარი ასე კარგად იყავით, გემშვიდობებით, რა ვიცი, აბა ჰო.